მოგესალმებით. ეგახლა ვარ დავით გელაშვილი. ამ შემთხვევაში ვისაუბრებ შრომის სამართლის კურსზე. ეს გახლავთ ჩემი პირველი ვიდეო ლექცია და შესაბამისად იმედია ძალიან მკაცრად არ განშით. დღევანდელი საუბრის თემად ჩვენ შევარჩიეთ ისეთი საკითხი შრომის სამართლის სილაბუსიდან, რომელიც არის შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის საფუძვლები და შრომითი ხელშეკრულების მოშლა. მოგეხსენებათ, შრომის სამართლის კოდექსში 37 მუხლში არის საუბარი შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის საფუძვლებზე და აქ პრინციპში ამომწურავად არის ჩამოთვლილი ის სამართლებრივი საფუძვლები, რაც შეიძლება საფუძვლად დაედოს მოკლედ შრომითი სამართლებრივი ურთიერთობის შეწყვეტას. შრომითი სამართლებრივი ურთიერთობა კი მოგეხსენებათ წინა ასე ვთქვათ ლექციებიდან, ეს გახლავთ შრომითი ხელშეკრულება, რომელიც წერილობითი ან ზეპირი ფორმით იდება მხარეთა შორის, დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის. შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის საფუძვლები ესე გავყვეთ მაშინ, როგორც კანონი იძლევა ჩამონათვალს იმის და მიხედვით და განვიხილოთ თითოეული ცალ-ცალკე. პირველი, ეს არის შრომითი ხელშეკრულებით გათვალისწინებული სამუშაოს შესრულება. ამ შემთხვევაში იგულისხმება იმდაგვარი შრომითი ხელშეკრულება, რომელიც დადებული არის გარკვეული სამუშაოს შესრულების ვადითა და პირობით. მაგალითად, შრომის კოდექსის მე-6 მუხლში მოცემულია დეფინიცია შრომის ხელშეკრულების, რომელშიც ნათქვამია, რომ შრომითი ხელშეკრულება იდება წერილობითი ან ზეპირი ფორმით, განსაზღვრული, განუსაზღვრელი ან სამუშაოს შესრულების ვადით. ან შრომის ხელშეკრულება შეიძლება იყოს ვადიანი, შეიძლება იყოს უვადო, განუსაზღვრელი ვადით დადებული და სამუშაოს შესრულების ვადით დადებული და ეს შემთხვევები, ასე ვთქვათ, შესაბამის ლექციაზე განხილული იქნება. შესაბამისად, აი ამ ხელშეკრულებით გათვალისწინებული სამუშაოს შესრულება, ამოწურვა შრომის ხელშეკრულების საგნის, რომელზედაც იყო დადებული ხელშეკრულება, არის შრომითი სამართლებრივი ურთიერთობის შეწყვეტის ერთ-ერთი საფუძველი. მეორე, პრინციპში მსგავსი საფუძველი, რომელიც ასევე შრომის კოდექსის მე-6 მუხლთან არის კავშირში, ეს გახლავთ შრომითი ხელშეკრულების ვადის გასვლა. ვინაიდან ვადიანი შრომითი ხელშეკრულების შემთხვევაში შრომის ხელშეკრულების ვადის გასვლა წარმოადგენს საფუძველს შრომითი ურთიერთობის შეწყვეტისა, სამართლებრივ საფუძველს. შემდგომი პუნქტი, ეს არის ერთ-ერთი მხარის მიერ შრომითი ხელშეკრულების პირობების დარღვევა. ამაზე პრინციპში ცოტა უფრო მითხას უნდა შევჩერდეთ. შრომითი ხელშეკრულების პირობების დარღვევა შეიძლება გახდეს შრომის ხელშეკრულების შეწყვეტის საფუძველი, მაგრამ აქ უნდა წარმოვიდგინოთ ეს როგორ მუშაობს, ასე ვთქვათ, დროში. ჯერ ერთი ჩდება აქ უამრავი კითხვა, ცხადია, ყოველგვარი დარღვევა ნებისმიერი სახისა და სიმძიმის ან ნებისმიერი სიხშირით განხორციელებული დარღვევა ჩაითვლება თუ არა შრომის ხელშეკრულების პირობების ისეთ დარღვევად, რომელიც ვთქვათ უნდა შეიძლება საფუძვლად დაედოს შრომითი ურთიერთობის შეწყვეტას. ცხადია, ამაზე ლიტერატურაშიც არის მითითებული მოსაზრებები და პრინციპში ყველა თანხმდება, რომ არა ყველა და ნებისმიერი სახის დარღვევა შეიძლება იქნეს გამოყენებული აი ამ პუნქტით, ასე ვთქვათ, შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტის საფუძვლად. აქ საუბარი არის შრომის ხელშეკრულების პირობების ისეთ დარღვევაზე, რომელიც არსებითად ლახავს შრომის ხელშეკრულების ერთ-ერთი მხარის უფლებას. პრინციპში აქ კანონი არ განსაზღვრავს, რომელი მხარის მიერ ხელშეკრულების დარღვევაზეა საუბარი. ნებისმიერი მხარის მიერ ხელშეკრულების პირობების დარღვევა იგულისხმება, რომ მეორე მხარეს აძლევს უფლებას, რომ ეს გამოიყენოს საფუძვლად შრომითი ურთიერთობის შეწყვეტისათვის. ხო, და რა შეეხება სიმძიმეს, ეს უნდა იყოს არსებითი დარღვევა, რომელიც ფაქტობრივად შეუძლებელს ხდის შრომის სამართლებრივი ურთიერთობის გაგრძელებას ან უტოვებს, ასე ვთქვათ, სურვილს რომელიმე მხარეს, მეორე მხარეს, რომ შეცვალოს კონტრაქტი შრომის სამართლებრივი ურთიერთობაში, ანუ დასაქმებულმა ეძებოს სხვა სამსახური და შეიცვალოს სამსახური, ხოლო დამსაქმებელმა, ასე ვთქვათ, გაათავისუფლოს დასაქმებული, შეწყვეტოს მასთან შრომის სამართლებრივი ურთიერთობა და გამოაცხადოს ვაკანსია ან სხვა გზით მოკლედ მიიღოს მის ადგილას სხვა დასაქმებული.
აქ ასევე მნიშვნელოვანი მომენტი არის ალბათ შრომითი ხელშეკრულების პირობების დარღვევის არაერთგზისობა, ვინაიდან შეიძლება ერთი შეხედვით ერთ ჯერზე შრომითი სამართლებრივი ურთიერთობის გარკვეული დარღვევა არ იყოს საკმარისი საფუძველი, მაგრამ ის იყოს იმდენად განმეორებად, იმდენად ხშირად ჰქონდეს მას ადგილი, რომ სწორედ ამის გამო ხდებოდეს შრომითი სამართლებრივი ურთიერთობა ფაქტობრივად შრომითი სამართლებრივი ურთიერთობის გაგრძელება შეუძლებელი და ეს გამოიყენოს მხარემ საფუძვლად შრომითი ხელშეკრულების მოშლის. Თუმცა, უნდა ერთი საკითხს გავუსვათ აქ კიდევ ხაზი. 37 მუხლის პირველი პუნქტის ჩამონათვალში, სადაც ჩამოთვლილია შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის საფუძვლები, ეს საფუძვლები არაერთგვაროვანია და რა კუთხით. Აქ არის მოცემული ზოგიერთი ისეთი საფუძველი, შემდგომ უკვე შევჩერდები თითოეულ მათგანზე, რომლებიც თავისთავად, რომელთა დადგომაც თავისთავად იწვევს შრომითი სამართლებრივი ხელშეკრულების შეწყვეტას. Მაგრამ არის საფუძვლები, რომლებიც საფუძველი შეიძლება გახდეს შრომითი სამართლებრივი ხელშეკრულების შეწყვეტის, მაგრამ თავისთავად ამ ფაქტის დადგომა არ ნიშნავს შრომითი სამართლებრივი ურთიერთობის შეწყვეტას. Ასე მაგალითად, სწორედ ესეთი ერთ-ერთი საფუძველი, რომელზედაც ეხლა ვსაუბრობ, ანუ ერთ-ერთი მხარის მიერ შრომითი ხელშეკრულების პირობების დარღვევა, ხო? თავისთავად დარღვევის ფაქტის დადგომა არ ნიშნავს და არ გულისხმობს ავტომატურად შრომითი სამართლებრივი ხელშეკრულების შეწყვეტას. აუცილებელი არის, რომ მეორე მხარემ გარკვეული ქმედება განახორციელოს, სამართლებრივი ნება გამოხატოს მეორე მხარესთან, დამორგვე მხარესთან ხელშეკრულებისას, ვთქვათ, შეწყვეტაზე და აი ამ, ვთქვათ, მის სამართლებრივ ნებას საფუძვლად დაუდოს სწორედ ეს ერთ-ერთი მხარის მიერ შრომითი ხელშეკრულების პირობების დარღვევა. Ალბათ ეს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ფორმა არის შრომითი სამართლებრივი ურთიერთობის შეწყვეტის, როდესაც დასაქმებული უფრო მეტად დასაქმებული ხოლმე, როგორც წესი, არ ღვევს შრომითი სამართლებრივი ურთიერთობის პირობებს, შრომითი ხელშეკრულების პირობებს უხეშად არაერთგზის და ეს ხდება ხოლმე საფუძველი შრომის ხელშეკრულების შეწყვეტის. ეს შეიძლება იყოს ესეთი გაგალითებიც არის განხილული ხშირ შემთხვევაში ლიტერატურაში, ნასვამ მდგომარეობაში გამოცხადება სამუშაო ადგილზე, არასათანადო ქცევა, როგორც არის ჩხუბი, კონფლიქტი თანამშრომლებთან, ნუ აქ საუბარია არა ვთქვათ ისეთ კონფლიქტზე, ანუ დღიად აშკარად გამოხატულ კონფლიქტზე, რომელიც აგრესიაში გადადის ან შეიძლება გადაიზარდოს, მის მიერ სისტემატიური დაგვიანება და გაცდენა სამსახურის ან თანამშრომლის მიერ არასათანადო კვალიფიკაციით შესრულება სამუშაოსი. Თუმცა ნებისმიერ დარგობის შემთხვევაში შეიძლება სადაო გახადოს მეორე მხარემ იყო თუ არა ეს იმოცულობის და იმ მნიშვნელობის დარღვევა, რომელიც თქვათ მეორე მხარეს უფლებას მიანიჭებდა შეეწყვიტა შრომის სამართლებრივი ურთიერთობა. თქვათ არასათანადო კვალიფიკაცია, ხო, მაგალითად რომ მოვიღოთ და დასაქმებული თუ ვერ ასრულებს რაღაცას სათანადო კვალიფიკაციით. ეხლა აქ მოგეხსენებათ, ამა თუ იმ პროფესიაში არსებობს უამრავი კატეგორიის პროფესიონალები, დაწყებული თქვათ თავისი სტაჟით, გამოცდილებითა და სამუშაო ასე თქვათ უნარებით თუ პროფესიული ცოდნით ყველაზე დაბლიდან დამთავრებული თქვათ უმაღლესი კატეგორიის თანამშრომლებზე, ხო, მაღალი კატეგორიის პროფესიონალებით დასრულებული, რომელსაც ასე თქვათ მაღალი ხარისხის სამსახურებრივი პასუხისმგებლობის ცნობა აქვს. Რომელი, ასე ვთქვათ, რომელი კატეგორიის თანამშრომელს რისი შესრულება უნდა მოუთხოვოთ, ესეც ცხადია, შეიძლება იყოს განხილვის საგანი, ვინაიდან ნებისმიერ პოზიციაზე, ნებისმიერ სიტუაციაში ან ნებისმიერ სამსახურში ის, რაც მოითხოვება თანამშრომლისაგან, განსაზღვრული უნდა იყოს ამ ორგანიზაციის თუ დამსაქმებლის, ასე ვთქვათ, პოზიციონირებით, ვთქვათ, ბაზარზე, მისი, ასე ვთქვათ, იმიჯით, მის მიერ მიღებული თუ, ასე ვთქვათ, მიღებული დაკვეთების თუ რაიმე სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, რა სამუშაოებსაც ასრულებს ეს თავის ორგანიზაცია, ამ სამუშაოების ხარისხის და სირთულიდან გამომდინარე და ასე შემდეგ. შესაბამისად, როდესაც შრომითი სამართლებრივი ურთიერთობა მყარდება, იქ დამსაქმებელს და დასაქმებულს და დამსაქმებელსაც და დასაქმებულსაც დაახლოებითი წარმოდგენა აქვთ ხოლმე იმაზე, თუ რა ტიპის სამუშაოსთან ექნება შეხება, რა კვალიფიკაცია მოეთხოვება დასაქმებულს ამა თუ იმ პოზიციაზე დასაქმებისათვის და ასე შემდეგ.
იმისათვის რომ ხარები ერთმანეთი გამოსცადონ რეალურ შრომით სამართლებრივ ურთიერთობებში და არ აღმოჩნდეს რომ სულ სხვადასხვა მოლოდინები ჰქონდათ, სწორედ ამისათვის არსებობს ესეთი მექანიზმი შრომით სამართლებრივ ურთიერთობებში, როგორც არის გამოსაცდელი ვადა, რომელიც რეგულირდება შრომის კოდექსით, მოგეხსენებათ, არ შეიძლება აღემატებოდეს 6 თვეს და გამოსაცდელი ვადით შესაძლებელია მხარეებმა ერთმანეთს დაუდონ შრომით სამართლებრივი ხელშეკრულება, სწორედ ამ გამოსაცდელ ვადაში მათ უნდა შეამოწმონ, შეუძლიათ თუ არა ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, როგორც დასაქმებულს, ისე დამსაქმებელს, შეუძლიათ თუ არა დაიცვან ის, ასე ვთქვათ, შრომის ხელშეკრულების პირობები, არის თუ არა ეს ის დასაქმებული ის კადრი, რომელიც დამსაქმებელს ჭირდება რეალურად, რომელიც შეძლებს თავი გაართვას იმ დავალებებსა და ამოცანებს, რომლის შესრულებას უწევს სამუშაო პროცესში ამ ორგანიზაციას დამსაქმებელს, და არის თუ არა შრომის უსაფრთხო პირობები ან სხვა, ასე ვთქვათ, დასაქმებულთა სხვა უფლებები დაცული ამ ორგანიზაციაში და არის თუ არა შესაბამისი ანაზღაურება და ასე შემდეგ დამსაქმებლის მხრიდან დასაქმებულზე, რათა დასაქმებულმაც, ასე ვთქვათ, შეამოწმოს სურს თუ არა მას აქ მუშაობა და არის თუ არა ეს ის სამსახური, რომელსაც ის ეძებდა. ამიტომ ეს რაც შეეხებოდა, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის განსაზღვრას და ასე შემდეგ. მოკლედ რომ დაუბრუნდეთ თემას, ესე იგი ერთ-ერთი მხარის მიერ შრომითი ხელშეკრულების პირობების დარღვევა შეიძლება განხილულ იქნეს შრომის სამართლებრივი ურთიერთობის შეწყვეტის საფუძვლად. თუმცა აქ ასევე მნიშვნელოვანია თვითონ სამოქალაქო კოდექსი როგორ უყურებს ამ საკითხს და როგორ არეგულირებს ხელშეკრულების შეწყვეტას ერთ-ერთი მხარის მიერ ვალდებულებების დარღვევის გამო, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ შრომის სამართლებრივი ურთიერთობა არის კერძო სამართლებრივი ურთიერთობები და საკითხები, რომლებიც ამომწურავად არ არის გადაწყვეტილი და რეგულირებული შრომის კოდექსით, შესაძლებელია ანალოგიით დარეგულირდეს სამოქალაქო კოდექსის შესაბამისი მუხლებით, რომლებიც წადი არსებითად თუ არ ეწინააღმდეგებიან შრომის სამართლებრივ ბუნებას და პრინციპში ძირითად წინააღმდეგობაში თუ არ მოდიან შრომის სამართლებრივი ურთიერთობის არსთან. ამიტომ საინტერესო იქნება ამ კუთხითაც თუ ჩავიხედავთ სამოქალაქო კოდექსში და ვნახავთ ხელშეკრულების გარიგების შეწყვეტის საფუძვლებს მეორე მხარის მიერ ვალდებულებათა დარღვევის გამო და აღმოვაჩენთ, რომ აქ არსებობს, ასე ვთქვათ, მთელი რიგი მექანიზმები, თუ როგორ უნდა მოხდეს ხელშეკრულების შეწყვეტა მეორე მხარის მიერ ვალდებულებათა დარღვევის გამო. აღმოვაჩენთ, რომ არსებობს გაფრთხილების მექანიზმი, რომ წინასწარ უნდა იქნეს გაფრთხილებული მეორე მხარე დარღვევის შესახებ და მიეცეს ვადა დარღვევის გამოსასწორებლად, და რომ არსებობს მთელი რიგი, ასე ვთქვათ, გამონაკლისები, შემთხვევები, როდესაც შესაბამისი ვადის მიცემა სავალდებულო არ არის მხარის მიერ და შესაძლებელია პირდაპირ იქნეს მოშლილი ხელშეკრულება მეორე მხარის მიერ ვალდებულებათა დარღვევის გამო, თუ გაფრთხილებას, ასე ვთქვათ, აზრი არ აქვს და მხარე მიცის, რომ მას არანაირი შედეგი აღარ მოყვება. ეს საკითხები, ასე ვთქვათ, სავარაუდოდ ან უკვე გავლილი გაქვთ ან გაივლით სამოქალაქო კოდექსის ვალდებულების სამართლის ზოგად ნაწილში. ახლა დაუბრუნებით შრომითი ურთიერთობების შეწყვეტის საფუძვლებს. პრინციპში შემდეგი საფუძველი არის შრომითი ხელშეკრულების მოშლა, დექვე პუნქტი, რომელიც მინდა რომ ცალკე განვიხილოთ, ცალკე ყურადღება დავთმოთ, ვინაიდან არის დღევანდელი რეალობაში, დღევანდელი შრომის კოდექსის ასე ვთქვათ რეგულაციის პირობებში ერთ-ერთი ყველაზე საკამათო და სადავო მუხლი, როგორც რეალურ შრომის სამართლებრივ ურთიერთობებში, ისე სასამართლო პრაქტიკაში და მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკაშიც. გადავახტები და ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდები დექვე პუნქტს. ეექვე პუნქტი მხარეთა შეთანხმებაც, გასაგებია, რომ შრომის სამართლებრივი ურთიერთობა არის კერძო სამართლებრივი ურთიერთობა, რომელიც მხარეთა ნებაყოფლობითობის საფუძველზე ყალიბდება. მხარეები თვითონ თანხმდებიან შრომის სამართლებრივი ურთიერთობის დაწყებაზე და შესაბამისად მათ უნდა ჰქონდეთ ასევე უფლება, რომ ასეთივე ურთიერთშეთანხმებით შეწყვიტონ შრომის სამართლებრივი ურთიერთობა, თუ ისინი, ასე ვთქვათ, მათი პოზიციები თანხმდებული იქნება და გამოხატავენ სამართლებრივ ნებას ორივე მხარე ერთდროულად, რომ შეწყვეტდეს შრომის სამართლებრივი ურთიერთობა.
ხარეთა შეთანხმება, ნუ შეიძლება იყოს როგორც ზეპირი, ისე წერილობითი, აქ შეზღუდო. არ გვაქვს ისე როგორც შრომის სამართლებრივი ურთიერთობის, ასე ვთქვათ, შრომით ხელშეკრულების ხელშეკრულებასთან მიმართებაში, აქაც შეგვიძლია როგორც ზეპირად ისე წერილობით შეწყვიტონ მხარეებმა შრომითი ურთიერთობა, თუმცა ისე როგორც შრომის ხელშეკრულების დადების პირობებში, ასე ვთქვათ, იურისტები ურჩევთ ყველას, რომ გამოიყენონ წერილობითი ხელშეკრულება იმისათვის, რომ შემდგომ გაურკვევლობის თავიდან ასაცილებლად და არ მოუწიოთ მათ შემდგომ სხვადასხვა გზით მტკიცება იმისა, თუ რააზე და როგორ პირობებზე და რა პირობებზე იყვნენ შეთანხმებული, რაც ვთქვათ, მოცეული უნდა იყოს შრომის წერილობით ხელშეკრულებაში, ასევე ურჩევთ, რომ შრომითი ხელშეკრულების მოშლაც გააფორმონ წერილობით. პრინციპში თითქოს მარტივი საკითხია, თუ მხარეები შეთანხმებული ვართ ყველაფერზე, რატომაც არა შევწყვეტ ურთიერთობას და რა აუცილებელია იმაზე რაიმე დოკუმენტის გაფორმება. თუმცა უმეტეს შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ დამსაქმებლად გვევლინება საწარმო ორგანიზაცია, გარკვეული იურიდიული პირი, ან იურიდიული პირის მსგავსი წარმონაქმნები, ფილიალები, წარმომადგენლობები, უცხოური საწარმოების და ორგანიზაციების ფილიალები, ასევე ამხანაგობები და სხვა ტიპის ორგანიზებული წარმონაქმნები, რომლებიც უმეტეს შემთხვევაში არიან გადასახადის გადამხდელები, მათ აქვთ ვთქვათ საბუღალტრო ურთიერთობები, საბუღალტრო ჩანაწერებს აწარმოებენ, უწევთ ბუღალტერიის კეთება და შესაბამისად მთელი ეს ბუღალტერია, ჩვენ თუ ჩავიხედავთ ბუღალტრული აღრიცხვის შესახებ საქართველოს კანონში, გულისხმობს თავისთავში ნებისმიერი სამეურნეო და სამართლებრივი პროცესების ზუსტ და დეტალურ აღრიცხვას და სწორედ ამ მიზნითაც, ასე ვთქვათ, რეკომენდირებულია, რა თქმა უნდა, რომ ნებისმიერი შეთანხმება შრომის სამართლებრივი ურთიერთობის დაწყებაზე თუ შეწყვეტაზე იყოს წერილობით გაფორმებული. გარდა ამისა, ამდაგვარ შეთანხმებაში შეიძლება არაერთი ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი გაითვალისწინო მხარეებმა, რომლებიც ზეპირი შეთანხმების შემთხვევაში შეიძლება ყურადღების მიღმა დარჩეს, ან მოგვიანებით გაახსენდეთ მხარეებს და შემდგომ ამისა უკვე ვთქვათ გამოიწვიოს გარკვეული გაურკვევლობები და დავა მხარეთა შორის. ასე მაგალითად პრაქტიკა აჩვენებს, რომ შრომის სამართლებრივი ურთიერთობის შეწყვეტის შემთხვევაში აღმოჩნდება ხოლმე მთელი რიგი საკითხები დასარეგულირებელი, როგორიც არის მაგალითად აუნასღაურებელი შვებულება, რომელიც არ გამოუყენებია დასაქმებულს ამ ორგანიზაციაში და შესაბამისად აქვს გარკვეული პრეტენზია, რომ უნდა მიიღოს საშვებულებო ანაზღაურება, თუ დამსაქმებლის პრეტენზია, რომ ეკუთვნის თუ არ ეკუთვნის მას ამდაგვარი ანაზღაურება. მნიშვნელოვანი მომენტია თარიღი, ხო, რა თარიღიდან შეწყდება შრომის სამართლებრივი ურთიერთობა, ანუ შეთანხმების პროცესი შეიძლება გარკვეულ დროში გაწელილი პროცესიც იყოს, ცხადია ერთ წამს და ერთ დღეს და ერთ წუთას არ მიდიან რაღაცა გადაწყვეტილებამდე მხარეები, ეს დროში ასე ვთქვათ განგრძობადი პროცესია, მაგრამ ზუსტად იმის მითითება, თარიღის მითითება, რა მომენტიდან არის შრომის სამართლებრივი ურთიერთობა შეწყვეტილი, ცხადია მნიშვნელოვანია როგორც ერთი, ისე მეორე მხარისათვის. ასევე შეიძლება იყოს დასარეგულირებელი ისეთი საკითხები, როგორც არის ამ დასაქმებულზე გამპიროვნებული ინვენტარის დაბრუნების საკითხი, დააბრუნა თუ არა მან ყველაფერი. შრომის ანაზღაურების საკითხი ფაქტობრივ კოდექსი კი არეგულირებს ამ საკითხებს გარკვეულწილად, მაგრამ უმჯობესია თუ ეს მხარეთა შეთანხმებით იქნება დარეგულირებული და გადაწყვეტილი, რათა შემდგომ მხარეებს ერთმანეთის მიმართ აღარ წარმოეშვათ აქედან გამომდინარე პრეტენზიები.